განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რომ პირველი 10 წუთი გაღვიძების დავუთმოთ ძალიან სასიამოვნო აქტივობებს და ეს არ უნდა იყოს ტელეფონი, თუმცა ხშირ შემთხვევაში არის ტელეფონი. იმიტომ რომ როცა მაღვიძე რეკავს, უნდა გამოვართოთ პირველ რიგში ტელეფონი. თან დილას როგორც წესი სოციალური ქსელების სქროლვით ვიწყებთ და მგონია რომ ესეც ერთგვარად სტრესავს დილიდან. კი, რა თქმა უნდა, შესაძლოა ძალიან უარყოფითი ინფორმაცია მივიღოთ დილით ჩვენ დაუნებურად, ამას ვერ გავაკონტროლებთ, რა თქმა უნდა, თუმცა ძალიან კარგი იქნება თუ მინიმუმამდე დავიყვანთ სოციალური ქსელის გამოყენებას. მე ხა სკოლაშიც ვმუშაობ და ხშირად ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ბავშვები ძალიან დაღლილები მოდიან და ამის მიზეზი არის ღამის საათებში, ესე ვთქვათ, ეკრანთან მიჯაჭვულობა და ხშირად ვეუბნები მშობლებს, რომ ეს უნდა გააკონტროლოთ თქვენ, განსაკუთრებით როცა პატარა ასაკის მოზარდებს ეხებათ საქმე. და ეს კონტროლი არ უნდა იყოს ისეთი, რომ ყველაფერი დავუშალოთ, თუმცა მიზანშეწონილი არ არის დაძინებამდე ერთი დაახლოებით 2 საათით ადრე ეკრანდამოკიდებული გავხდეთ.